Gorši centralur moidanze ki Stalinis zeglis adgilas memoriali amaoebas aramoeba daitkmeba misi shemkhneri Batumshi alidan Ninos avtori tamara studio gakhlat. Gorši Goris munitsipalitetis sakrebulos deputatebis ganzkhadebit ki sakrebulos isebe rogorc Stalinis zeglis aghebisas amjiradets aravin araperi kitkha. Imadgilasa dats Josep Stalinis zegli titkmis nakhvari saukune idga akhali memoriali amaoebas aramoeba daitkmeba. A monumentis avtorebs Paatasanaiesa da Tamar Kvasitadzes 42 konkursanttan dasjirdat shejibreba, tumtsa saukethesot kulturis saministrom soret mati namushevari dachekhili sakartvelos simboloshi archia. Alidan Ninos monumentis avtorebi amboben rom, rodesats sheitqos konkursis sakhelzodeba, 2008 tsels Rusets sakartvelos omshi da aseve Stalinuri sabchota represiebis shedegad daghopulta khsovnisadmi mizgneli memoriali, soret aseti monumentis shekmnis idea gauchndat. Дроши ту ара ари адамიანი, дроши ту гачерда, ის უკვე ჩამორჩენილი არის. Არა მარტო, მარტო ადამიანი ქვეყანაც ეგრე არის პრინციპში და ჩვენი აზრი ეს იყო, რომ дроши უნდა მოძრაობდეს ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ დაჭეხილი არის, დაჭრილი არის, აკლია რაღაც ნაწილი. ამიტომ მარტო იმ ადგილს არ განვიხილავ მე რაღაც ეს სტალინის ძეგლი იყო და რაღაც მისტიურ ადგილად არ განვიხილავ. Ну შეიძლება ვიღაცისთვის იყოს. Ну ჩემთვის არ არის, მე უფრო ზოგადად უყურებ ამას ყველაფერს. Კულტურის სამინისტროში ამბობენ, რომ გადაწყვეტილი არ არის მემორიალს იმავე სახელწოდებას შეუნარჩუნებენ თუ არა. Თუმცა ნამუშევრით იმდენად კმაყოფილები არიან, რომ სხვა რაიმე ცვლილების შეტანას არაპირებენ. სათაური ჩემს მნიშვნელობა მე მომწონს თვითონ კომპოზიცია როგორც კანდაკება. Კონკურსების მიმართ სამინისტროს ასეთი დამოკიდებულება ხელოვნებად წოდნე გოგი ხოშტარიას არ მოსწონს. მისი თქმით, როდესაც მსგავსი კონკურსები ტარდება, საქმის კურსში უნდა ჩააყენონ როგორც ხელოვნებად წოდნეები, ასევე მხატვრები და მოქანდაკეები. გორის მემორიალის ესკიზის შესარჩევი კონკურსის ჩატარების შესახებ კი პირადად მან და მისმა კოლეგებმაც მხოლოდ დღე შეიტყვეს. ძეგლი რა ხან იდგება ქალაქში, იმას რაღაც მნიშვნელობა აქვს სოციალური დატვირთვა. მეტი ნაკლები, მაგრამ უცებად არ. ამდენად ეს ეხება ყველას. ჩვენ მოსახლეობას. ამდენად ეს უნდა იყოს გამჭვირვალედ კონკურსი, უნდა ყველა მიცოდეს, უნდა იყოს შეტყობინება. არ ვიცი ახლა მე ჩემ იმას დავაბრალო, მე არ გამიგია. ომში დაღუპულთა მემორიალისთვის დაჭეხილი საქართველოს სიმბოლოს ფორმის მიცემას ეწინააღმდეგება მოქანდაკე ნერსებაცაში. ის კონკურსში თვითონაც მონაწილეობდა და საკუთარი ესკიზი ძმათა მონანიების მემორიალი გაიტანა. თუმცა გაეროს კონკურსში გამარჯვებული მონუმენტი ნერსებაცაში სიჟიურიმ დაუწუნა. მოქანდაკე ამბობს, რომ სამინისტროს განმარტებას მოსთხოვს, თუ რა პრინციპით შეერჩიეს მონუმენტი ამაოებას არამაოება. აქ კონკურსია, კონკურს აქ თავისი გარკვეული პირობები, იმ პირობებს უნდა პასუხობდეს ნამუშევარი. ეს კი ცალმხრივია. ხო, ესე იგი, დაიხოცა ხალხი, დაიხერხა თუ გაიჭკლიტა თუ რა მოუვიდათ იმათ, ეს უკვე ისტორიამ ჩაიწერა, ეს იცის ეს ისტორია. ამის დემონსტრირება, ესე იგი, პათოლოგიური დემონსტრირება არ ამგონია იყოს საჭირო. ხო და მე ესე იგი ვთვლი, რომ ძალიან ცალმხრივი ნამუშევარია. ეს უფრო ლიტერატურა ვიდრე ქანდაკება. გორის მემორიალს უახლოეს თვეებში ჩამოასხამენ. ამის შესახებ გორელებმა დღეს ტელეარხებიდან შეიტყვეს. ამიტომ გორის მცხოვრებლებს ჯერჯერობით მოსაზრება მხოლოდ მემორიალის სახელწოდებაზე აქვთ. ეკლესიას ებრძანებს, რომ ამაოება ამაოებათა და ყოველივე ამაოაოდა ახლა. ამაოებას არამოება რა ჩაიფიქრე ახლა აქ ამის ბრძენმა ავტორმა ვერ გეტყვით. ჯერერთი დასახელება თვითონ ჩემში მხოლოდ და მხოლოდ უარყოფით გამონაცხადებს. ეს ერთია. არ შეესაბამება ეს ცხადებს.